იორმოღალოში წართმეული მიწების დაბრუნებას ისე ვითხოვენ. სოფლის მოსახლეობის უკმაყოფილება უკვე მასობრივ აქციაში გადაიზარდა. მდგომარეობის გამოსწორებას აზერბაიჯანულ ენოვანი მოქალაქეები უშუალოდ პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს თხოვენ, თუმცა მოსახლეობის მიერ გამოთქმულ არაერთ პროტესტს დღემდე შედეგი არ მოჰყოლია. უმიწოდ დარჩენილი 30 000-მდე ლეხის პრობლემის გადაწყვეტის ნაცვლად ადგილობრივი ხელისუფლებისგან მხოლოდ მუქარა ისმის. სოფელში უკვე ფიქრობენ, რომ მთავრობისგან ხალხის შევიწროება მიზანმიმართულად ხდება. რა პრობლემები აქვს საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანულ ენოვან მოსახლეობას და როგორია რეალობა? ნახეთ ბექა ბარამიძის სიუჟეტში. იორმუღალოში 1500 მოსახლე ტრანსპარანტებით უკიდურესმა გაჭირვებამ შეკრიბა. სოფლის მოსახლეობა გაუსაზლის ყოფაზე უკვე ხმამაღლა ლაპარაკობს. ეს არის უბედრობა. ამ ხალხის უბედრობა. სად უნდა გადავიდეს ამეტოლა ხალხი, რომ გადავიდეს აქედან? მაშინ უნდა უთარზორ გადასახლდეს წადით. კი ბატონო. ნადან გოლადლარ მანა. არანაირი გასიქანი არ აგენათვალ ჩვენ სოფეს. სულ გაიყიდა მიწები. ხალხი დარჩა ჰაერში. რა უნდა ვქნათ ჩვენ თვითონაც ვერ გავგიადა. ვის უნდა მიმართოთ? ვის უნდა მივაკითხოთ ამ საკითხზე? ვისაც მივაკითხავ, ყველა იხურავს კარებსა და ჩვენი საქმე არ არის, ჩვენი საქმე არ არის. მა ვის უნდა მიმართოთ? რა ხდება ამ თავრობაში? ვერაფერი ვერ გაგვიგი. 5300 ჰექტარი მიწა, რომლის დაბრუნებასაც სოფლის გლეხები ითხოვენ, ეკონომიკის სამინისტრომ ირანელი წარმოშობის ბიზნესმენ ტაიებ რაშიდ მანეშის კომპანია ტიერ ჯორჯია პროჯექტს 5 მილიონ ლარად მიხიდა. სოფელში კი მიწის კიდვა არავისთვის შეუთავაზებიათ. მოქალაქე არა ვარ, საქართველოს მოქალაქე არა ვარ ჩვენ. ამდენ ჩვენ ცხოვრობთ мама papa აკა. ეხლა ჩვენ მიზე გააყიდეთ. ირანელი ვინ არის? საზავო და გარგულია. ირანელი ხო თქვენი ძვერია, გასულ თქვენ რო კარგად ვიცი. რატომ? რატომ ისა აიღეს ჩვენ ძარჩეს არი? რა მიზეზი? ფარული გარიგების შემდეგ გლეხები ახალ ფერმაში დასაქმებითა და სხვა სამეურნეო მიწების დარიგებით დაიმედეს. ნაჩქარი მიწა და სამუშაო ადგილი იორმუღალოში არავის რგებია. ცუდაპირების გამო შეკრებილ ხალხს დღეს სოფლის წმუნებულიც არ გაკარებია. მობიტინგეთა მოთხოვნა დღეს სოფლის ყოფილი წმუნებულის გათავისუფლებაც იყო. კაზანჯარ მამედოვი ფთამის აღების საბაბით ხელისუფლებას მეორე წელია პატიმრა თხავს. გლეხები კი ამტკიცებენ, რომ მათი თანასოფლელი განკითხაობის მსხვერპლია. მიწებზე ჩვენ ვიფიქრეთ, ვიჩალისეთ და ციხეში ჩავარდით. ეხლა მე მაგ მიწებზე ლაპარაკი საერთოდ არ მინდა. რა თუ უნდა ცუდა იყო, ოღონ შემძმა გამოვხდა. აი ამ ხალხს თხო, ელა იო პირდა ეგა, პირდა ეგა, პირდა ეგა. სოფელში მიწების დაბრუნების მოთხოვნით ხელმოწერებსაც აგროვებდნენ. მთავრობაში გაგზავნილი წერილის პასუხს იორმუღალოში მალევე ელიან. გლეხები ამბობენ, რომ სხვა შემთხვევაში მომიტინგეთა ნაკადი პრეზიდენტის რეზიდენციამდე წმივა.